Edith Erskine ve Mitchell Pinkov ve Georg Yuvaşov'un partiyi sormuşu yakaladı sefretalı. Akmim Nineros partiyi sefretalı registrasiye notarıyor sustanılabilir. Registrasiye şi daha kovic anlasam diye demeyen Ჩვენ დავწერთ სამართლებრივი პროცედურები იურიდიული რეგისტრაციის ის საკითხი მდგომარეობის შემდეგ რომ ვიდუდა ეს გაკეთება კი ასწვეშ მაგრამ პროცედურები არის შესაძლებლობა საფასოს ამუჩი დავაანონსე და შეიძლება ყველა ვისაც სურვილი აქვს აღმოსავლეთ მაქსიმალურად ყველა თავკაცი პლუს ამას ხუთი კომპენსაცია ჩვენ გვექნება ასევე პროცედურა რეგისტრაციის უკვე რუსთავაზე რომ ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი და აბსოლუტურად განსხვავებულ მენეჯმენტს აქვს რომელიც სულად გასწრული და სულად ასე ვთქვათ აქტიური სამენეჯმენტო პროცესის კუბლაშვილი ლევან ხაბეიშვილი გიორგი ხაბურძანია გიორგი ვაშაძე დღეს გვხვდება ახალი პოლიტიკური პარტია რომელიც არის ფუნდამენტურად განსხვავებული სხვა პოლიტიკური ძალებისგან ჩვენ პარტიაში ყველაფერი არის გამჭირვალე მაქსიმალურად ვერ თახალსახეებს ყველას იქნება თანაბარი ხმა, ყველა იქნება თანასწორი, ყველას აქვს შესაძლებლობა მოვიდეს და ჩაერთოს, მიიღოს მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში, ჩვენ თავაზობთ საზოგადოებას, ახალ მოძრაობას, განსხვავებულ მოძრაობას, რომელიც ძირე უნდა შეცვლის საქართველოს და საარჩევნო კომიტეტი ამბობს, რომ თქვენ ჯობია ამადგენა და საარჩევნო კომიტეტის შედეგები არ არის, არ უნდა იყოს ძალიან მოხდილი მექანიზმი.